მოკლედ მივემართებით რაგბის მატჩზე. დილის 11 საათია. ალბათ იკითხავთ, რომ დილის 11 საათზე და რაგბის თამაში აუწყდას. მაგრამ ჩვენმა სამწვრთნელო შტაბმა, ჩვენი ნაკრების სამწვრთნელო შტაბმა გადაწყვიტა, რომ ჩაატაროს შიდა სპარინგ მატჩი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნაკრები გაიყოფა ორ გუნდად და ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. იქნება მართვადი თამაში, რაც ნიშნავს იმას, რომ პროცესში გუნდებს მოუწევთ მწვრთნელის მითითებების შესრულება და იმის და მიხედვით, ასე ვთქვათ, კონკრეტული სათამაშო ეპიზოდების გადაწყვეტა. მილტონ ჰეიგმა, ჩვენი ნაკრების თავმოსწელმა, ითხოვა, რომ რაც შეიძლება მეტი გულშემატკივარი დაესწროს ამ მატჩს და ჩვენც მივემართებით აქედან სავალზეა. წავიდეთ. ხო, და მოვედით სტადიონზე. შევარდენზე იმართება ეს მატჩი, როგორც გითხარით. მსგავსი სპარინგ მატჩები ჩვენი ნაკრების წინამძღოლში საკმაოდ იშვიათია. მე პირადად მილტონ ჰეიგის დროს არც მახსენდება მსგავსი შემთხვევა და ეს კეთდება სავარაუდოდ იმისთვის, რომ პირველი მატჩი რაგბი ევროპაზე გვიწევს, როგორც ისეთ რუმინეთთან, და ტრადიციულად პირველი მატჩი გვიჭირს ხოლმე, და ამიტომ იმისთვის, რომ მომზადებული შევხვდეთ პირველ შეხვედრას, გვჭირდება თამაშის ტონუსი. ასე ძირითადი შემადგენლობა ითამაშება სათადარიგოს შერეულად. არიან ნიკა ამაშუკელი, საჯობს შეხვედრას. ხალხი საკმაოდ ბევრია მოსული. იმის გათვალისწინებით, რომ სპარინგ მატჩია, სამუშაო დღეა და დილის 11 საათია. სეგრეტი განსხვავდება სრულფასოვანი მატჩისგან. მომწნელები არიან მოედანზე მატჩის განმავლობაში და იძლევიან მითითებებს. ნუკლეუს ამას ჯარიმებს კარში არ უყავენ გუნდები სპეციალურად და გადააქვთ აუტში, რადგან აუტის კომპონენტი დახვეწონ და ზოგადად მიმდინარეობს დახვეწა ცალკეული კომპონენტების. ცნობილებს ძალიან აქტიურად არიან ჩართული სამუშაო პროცესში მილტონ ჰეიგი, ლევან მაისაშვილი, გრემ რაუნდრი. სხვა მხრივ მოთამაშეები არანაირად არ იმდობენ ერთმანეთს. ჩვეულებრივად არის ბოჭოები, ჩვეულებრივად არის შერკინების კომპონენტი, ყველაფერი პარალელურად უკვე ტრადიციულად კეთდება ვიდეო გადაღებაზე ვიდან დრონების მეშვეობით. ორი დრონი მუშაობს და შემდეგ მოხდება ვიდეო ანალიზი ამ ყოველივეს. ხშირად აჩერებს მარც გაბმული სასტანით.
რაც ახედავს რაიმე უზუსტობას ან არასწორ გადაწყვეტილებას, არასწორ მოქმედებას, იქვე აძლევს მითითებს მოთამაშეებს და თამაში გრძელდება. ახსენებთ რომ პირველი მატჩი ბიჭებს უწევთ რუმინეთში 9 თებერვალს საქართველოს დროით 4 საათზე. უსურვოთ ბიჭებს რთული წლის წარმატებული დასაწყისი.